თქვენ ეკა აზარაშვილის ბრიფინგს პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. ასევე მინდა თქვენი ყურადღება გამოიყურო ერთ-ერთ ინციდენტზე, რომელიც მოხდა მარნეულის ოლქში მე-4 საარჩევნო უბანზე. Ერთ-ერთი საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენელი ჩაერია კომისიის საქმიანობაში, რამაც გამოიწვია კომისიის მუშაობის შეფერხება. Და გვინდა რომ მოუწოდოთ ყველა საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენლებს, პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს, რომ ნუ შეუშლიან ხელს საარჩევნო კომისიების მუშაობას და ნუ შეაფერხებენ კენჭისყრის პროცესს. Da, imi se kitobi tu gaut, ce mi-l iei pasul. Tu ai scădut o tebi smihebit activă. Tu ai scădut o tebi smihebit activă, va o să mă vali să zic, o să mă vali să zic. Ai scădut o tebi informația, ce o să mă vali să zic. Ai scădut o tebi smihebit activă, va o să mă vali să zic. Ai scădut o Da, are 25.5%, adică 25.5% trebuie să ați spuneți să mă vin, să arcem nevșe mii, cum să ți-i vorba. Საარჩევნო პროცესი საერთო ჯამში მიმდინარეობს განსაკუთრებული ექსცესების გარეშე, რამდენიმე ფაქტს ჰქონდა ადგილი, თუმცა ამასთან დაკავშირებით გავაკეთეთ ჩვენ განცხადება და მომავალში ნებისმიერ ინფორმაციაზე, რომელსაც ჩვენ მივიღებთ, მოახდენთ შესაბამის რეაგირებას და საზოგადოებას ასევე თქვენ მედიას ჩაგაყენებთ საქმის ქვეშ. ოსიაურის ინციდენტთან დაკავშირებით ჩვენ გადავამოწმეთ ეს ფაქტი და არა დასტურდა, ასე რომ მე და მე კომენტარს ამ თემასთან დაკავშირებით ვერ ვალაპარაკებ. Არ ვიცი, ამას ცოტა მოგვიანებით მოგახსენებთ, იმიტომ რომ უნდა შევისწავლოთ ეს ფაქტი. Ის იყო პირდაპირ ჩართვა ცენტრალური საარჩევნო კომისიიდან.